თაღლითობის სქემა, რომელმაც თბილისში რამდენიმე ლომბარდი სერიოზულად დააზარალა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჯგუფის წევრები უკვე დააკავა და მათ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა აქვთ მისჩილი. სქემა მარტივია. ელიავაზე ისინი გამოუდეგარ ავტომობილებს და მის პასპორტებს ყიდულობდნენ. შემდეგ ამ ავტომანქანის, ეგრეთ წოდებულ ვინკოც, იგივე მარკის და ფერის სხვა ავტომანქანას დროებით აკრავდნენ და ალომბარდებდნენ. სქემამ საკმაოდ დიდი დროის განმავლობაში წარმატებით იმუშავა. Ოსტავას 75-ში მდებარე ავტოლომბარდი Nova Credit-ი ერთ-ერთია, რომელიც გაყალბებული საბუთებით ავტომანქანების დალომბარდების შედეგად დაზარალდა. ავტოლომბარდის იურისტი ყვება, რომ რამდენიმე დღის წინ მათთან შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებლები მივიდნენ და კლიენტების ბაზაში კონკრეტული გვარების გადამოწმება ითხოვეს. აღმოჩნდა, რომ კონკრეტულ პიროვნებას ორი ავტომანქანა შეცვლილი ვინკოდებით და გაყალბებული საბუთებით ჰქონდა დალომბარდებული. ზურაბ სამნიაშვილის ინფორმაციით, ყალბი საბუთებით ავტომანქანების დალომბარდება ხშირად ხდება, თუმცა ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც სამართალდამცავებმა რეაგირება მოახდინეს. სავარაუდოდ რაღაც ვინკოდებთან იყო საუბარი, ვინკოდების შეცვლასთან დაკავშირებით ავტომანქანებზე და ასე შემდეგ, კონკრეტულად ვერ გეტყვით. არის ხშირი შემთხვევები ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, ყოფილა რამოდენიმე შემთხვევა, მიუმართეთ ამასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა არასოდეს რეაგირება არ მოყოლია. Nova Credit-ის გარდა გაყალბებული ვინკოდებით ავტომანქანების დალომბარდების გამო კიდევ სამი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია: მიკროკრედიტი, კრედიტ ჯგუფი, Smart Credit-ი და ასევე BTA ბანკი დაზარალდა. დაზარალებულ კომპანიებში ამბობენ, რომ ამ სქემით რამდენიმე თაღლითური ჯგუფი მუშაობს, თუმცა მათი დაკავება ამ დრომდე ვერ მოხერხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთ-ერთი ასეთი ჯგუფი უკვე გაშიფრა და თაღლითობის ბრალდებით 10 ადამიანი თბილისსა და ზესტაფონში დააკავა. სქემის მიხედვით დაკავებულები ექსპლუატაციისათვის გამოუსადეგარ ავტომანქანებს ყიდულობდნენ და საკუთარ სახელზე არეგისტრირებდნენ. შემდეგ ავტომანქანების ვინკოდები და სახელმწიფო სანომრე ნიშნები იმავე მარკისა და ფერის ექსპლუატაციისათვის ვარგის სხვა ავტომანქანებზე თაღლითურად გადაჰქონდათ და მათ გარკვეული თანხის სანაცვლოდ სხვადასხვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციასა და ბანკებში გირავნობით ტვირთავდნენ, რითაც ამ ორგანიზაციებს დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი მიაყენეს. ექსპლუატაციისათვის გამოუსადეგარ ავტომანქანებს საკუთარ სახელზე არეგისტრირებდნენ და აღნიშნული ავტომანქანის ვინკოდები იმავე ფერისა და მარკის ექსპლუატაციისათვის ვარგის ავტომანქანებზე თაღლითურად გადაჰქონდათ. შემდეგ ავტომანქანებს სხვადასხვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და ბანკებში გირავნობით ტვირთავდნენ, რითაც ამ ორგანიზაციებს დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი მიაყენეს. თაღლითები ავტომანქანების ნაწილებს, რომელსაც ვინკოდები ჰქონდა, ელიავაზე დაშლილ მანქანებში არჩევდნენ, იფორმებდნენ, ახლობლებისაგან მოძიებულ ავტომანქანებს დროებით აკრავდნენ, შეცვლილი ვინკოდებით ალომბარდებდნენ, შემდგომ კი ხსნიდნენ და ახლობლებს ისე უკან უბრუნებდნენ. ელიავას ბაზრობაზე ნაწილების გაყიდვას ვინკოდებით უარყოფენ. მომიყვანეთ დღე და გეუნები, დრო გვინდა ჩაბარება მანქანა. მე გეუნები, ნახი, გავხედე მანქანას, მომეწოდა მანქანა. კარგია, შევთანხმდით 2000 დოლარში, მაგრამ ხო. გეუნები, წამზანდით, ზემო დადით, მანქანა ჩამომიწერეთ. ჩამოწერეთ ცნობას, რომ მომიტა. ეგრევე გადავიხდით თანხას. ეს ვინკოდი, რომელსაც დაწერილი არის, მანქანა არის სიტყვაზე 2.5 ძრავით, არის BMW, არა, შეიძლება გინდა Mercedes-ი იყოს. აგერწერია ვინკოდი. ამ ვინკოდს როცა აიყვანთ, თქვენ ეს მანქანა თქვენი რო არის, თუ თქვენ სახელ და გვარზე არ არის მანქანა გაფორმებული, თქვენმა მეზობელმა მომიყვანოს, მე ან დაკალმა მომიყვანოს, ან ზმაკაცმა, ვერ ჩამოუტერენ იმ მანქანას. სამართალდამცავებმა ფული, ყალბი, ვინკოდები და სახელმწიფო სანომრე ნიშნები ნივთმტკიცება დამოიღეს. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ჩადენილი თაღლითობის ფაქტზე მიმდინარეობს.